პატაი როდესაც არის დათმობა არ დათმობაზე ლაპარაკი ხო დათმობა რა თქმა უნდა როდესაც სხვა გზა არ არის მოსულა ესე რომ ვთქვა ხო ოღონ ესეც უნდა იყოს გათვლილი შემდგომ რაღაც მოგებაზე და წარმატებაზე იმიტომ რომ ესეთი უპირობო კაპიტულაცია ანუ ბაბაია დაუძახოთ და ასე შემდეგ ხო რაც არის პირდაპირ სული პროპაგანდის მუშაობის შედეგი და სამწუხაროდ არის საკმაოდ საქართველოშიც ეს არის უბრალოდ ჩემი აზრით რა ვიცი ლაჩრობის რაღაცნაირი ფორმა და თან უგუნური იმიტომ რომ ეს არ გადაგარჩენს ან რუსებთან დათმობა არავის არ გადაარჩენს არასდროს პირიქით რუსებს ნებისმიერი ჟესტი კეთილი ნების ესმით როგორ ჩენდის ის უსტე და ეგრევე უგვიძებს ინსტინქტს რომ გადაგიაროს ტანკით სანამ ესეთ მდგომარეობაში ხარ